ძალიან კარგი და სასიხარულო სიახლე მინდა გაუზიაროთ ნიკოლოზ ჩვენს მაყურებელს, რომელიც ქართული ფილმის კიდევ ერთ წარმატებას უკავშირდება. კარლო ვივარის კინოფესტივალზე 56 ფესტივალზე წარმოდგენილი არის ქართული ფილმი მთავარ საკონკურსო სექციაში. ჩვენ ახლა ვხედავთ კადრებს წითელი ხალიჩის ცერემონიალზე, როგორ გამოჩნდა ქართული გუნდი, რომელმაც წარადგინა ახალი ფილმი სახელწოდებით ჩემი ოთახი, მისი რეჟისორი გახლავთ ცოსობლიაძე, მსახიობების მთავარ შემადგენლობას წარმოადგენს, ასე ვთქვათ, თაკი მუმლაძე, სოფო ზერაგია და სხვადასხვა მსახიობები, რომლებიც ვიხილეთ ყველანი აი გახსნის ცერემონიალზე წითელი ხალიჩის ანტურაჟში, აი შენი სტუდენტები აი ესე გამოჩნდნენ ხალიჩაზე და მათ წარმოადგენს ფილმი, რომელზეც აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ეს ფილმი პანდემიის პერიოდში გადაიღეს მთლიანად ბიუჯეტის გარეშე. აი მთლიანად ენთუზიაზმზე იყო დაფუძნებული მთელი ამ ფილმის წარმოება, გადაღება და შედეგი არის არაჩვეულებრივი, ის რომ მთავარ საკონკურსო სექციაში მოხვდა ამ ძალიან სერიოზულ კინოფესტივალზე. თუ არ ჩავთვლით იმ დიდ სამეულს, კანს, ბერლინს და ვენეციას, კარლო ვივარის კინოფესტივალი გახლავთ ძალიან ავტორიტეტული, ძალიან საინტერესო და ახლა უკვე ჩაბმული არის ეს ფილმი საკონკურსო პროგრამაში. 4 ჩვენებით წარსდგა მაყურებლის წინაშე, როგორც რეჟისორმა გითხრა, საკმაოდ დიდი მოწონება და აპლოდისმენტები დაიმსახურა ამ ფილმმა. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ჩამონათვალი იმ სექციისა, თუ რამდენი ფილმი არის წარმოდგენილი ამ მიმართულებით, რაც არის მთავარი საკონკურსო სექცია. ფესტივალი გრძელდება ამ დღეებშიც და 9 ივლისამდე გაგრძელდება და შედეგები სწორედ 9-ში გაირკვევა და ვნახავთ იმედია წარმატებას მიაღწევს. სოსობლიაძის მეორე ფილმი გახლავთ ეს, მისი პირველი ფილმი სახელწოდებით ოთარის სიკვდილი წარმოდგენილი იყო თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალზე და მაშინ მან მოიგო კიდეც პრომეთე მთავარი პრიზი და აი ახლა უკვე საერთაშორისო მასშტაბზე გაცილებით მასშტაბურად აღინიშნა მეორე ფილმის გამოსვლა, რომელსაც ჰქვია ჩემი ოთახი. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვუსმინოთ თავად სოსობლიაძეს, რომელიც გუშინ ვიდეოს არით ჩავწერეთ და მან გაგვიზიარა თავისი ემოციები, თუ როგორ მიმდინარეობს ეს საპრემიერო დღეები კარლო ვივარში. მოვისმინოთ მისი კომენტარი. ეიფორიით ახსავსე ვიყავი გუშინ, იმიტომ რომ პროცესი ბესტი პრემიერა ჯერ არ მქონია, შიტო შარშან მქონდა პრემიერა ასევე ჩემი პირველი ფილმის ოთარის სიკვდილი კარლო ვივარის კინოფესტივალზე და ეს იყო East of the West competition, მაგრამ წელს უკვე ამ ახალი ფილმით ჩემი ოთახი ვართ მთავარ კონკურსში და ეს რაღაც არ ვიცი, საერთოდ სხვა შეგრძნება იყო, იმიტომ რომ რაღაც ვიყავით ამ რაღაც ვებერცლა დარბაში, არც ერთი ადგილი არ იყო თავისუფალი და მოახერხეთ თელმა ჯგუფმა ჩამოსვლა, რაც ყველაზე მთავარია და რაღაც ძალიან ისეთი ბედნიერების შეგრძნება იყო და არის ფილმები დამთავრდა, ძალიან რაღაც დიდი ოვაციები იყო და მოკლედ შეგრძნების დონეზე ძალიან კარგად მიიღო, ესე მგონია ხალხმა. დღეს ქონა მეორე ჩვენება, კითხვა პასუხი და იქაც რაღაცა ძალიან კარგი გამხმაურება ქონდა. მაგაზე ფიქრობდით, როდესაც ეს ფილმი მზად ქონდა, ასე ვთქვათ, რომ რამდენად გასაგები იქნებოდა ეს უცხოელი მაყურებლისთვის და ნუ აი ამ დღეებში დავწუნდით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა ჩვენთან და გითხრეს, რომ ძალიან შეეხო მათ და გითხრეს, რომ არ ვიცი, იყო ქალი მოსული, რომელმაც გითხრა, რომ რაღაცა ამ ფილმის შემდეგ ჩემ მგონია, რომ ჩემ შულს უკეთესად გაუგებ მაგალითად და ეს რაღაც ძალიან სასიამოვნო მოსასმენია ესეთ დროს და რაღაც მგონია, რომ ისეთ თემებს ეხება, ქალებს ეხება და ქალების პრობლემები რაღაც პატრიარქალ კონსერვატიულ სამყაროში, აი ეს არ მარტო საქართველოს პრობლემაა და მე მგონი, რომ სწორად გაიგეს ჩვენ, ისეთ თქმაც გვინდოდა და რაღაც სწორად მიიღეს ეს ემოციები. როგორი სამაყოა ნიკოლოზ, ხო? სამაყოა და ეხა რომ უყურებდი ამ ფოტოებს, გული გამიტვა იქ ლაშაო და ვინახე, მარიკა ხუნდაძე, სოფო ზერაგია, თაკი მუმლაძე, ჩემი სტუდენტები, რომლებიც რაღაცა აი ოცნებით იწყებდნენ ამ პროფესიაში მოღვაწეობას და ეხა უკვე აი რაღაცა ფესტივალზე არიან, წითელ ხალიჩაზე მიდიან და დარწმუნებული ვარ, რომ კიდე უფრო გახარებულები დაბრუნდებიან იქიდან და ვუსურებ, რომ ესეთი მეორე ფოტოები რო იცით, აი ნახოთ დაველოზე 9 რიცხვს და მე იმედი მაქვს, რომ კიდე მოგვიწევს მათთან დარეკვა უკვე მისალოდსაც და ასე ვთქვათ, აღნიშნვისთვის, იმისთვის, რომ მათ გაიმარჯვეს. მართლაც აი ოცნებით რომ დაიწყო ხალხმა ეს თავის პროფესიაში შესვლა, ახლა უკვე რეალური გახდა ეს ოცნებაც და კარლო ვივარის კინოფესტივალი რეალურად არის ძალიან დიდი ვიზა დიდ კინოსამყაროში და კინოინდუსტრიაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ეს არის ფილმი, რომელსაც საქართველოშიც დაველოდებით, ეს არის ფილმი, რომელიც მოგვითხრობს ქართველი ქალების, სხვადასხვა თაობის ქალების ცხოვრების შესახებ. ისინი ქირაობენ ერთ ოთახს, იზიარებენ ამ ერთ ოთახს და შემდეგ უკვე ამ ერთ ოთახში შემოდის სხვადასხვა ისტორიები, რომელიც
realur, tânămedrove cartul socialur realizms da, ჩვენს ცხოვრებას ასახავს, როგორც რეჟისორმა თქო, ის განსაკუთრებით ელის, რა თქმა უნდა, თბილისის პრემიერას, ხელავს თბილისის პრემიერისთვის, მაგრამ მალამდე დაველოდოთ კარლო ვივარის შედეგებს და დავიტოვოთ იმედი, რომ ფილმი აღინიშნება სპეციალურად ძალიან სერიოზული გამარჯვებით. Მიულოცეთ წინასწარ. წარმატებები, წარმატება მთელ შემოქმედებით.